გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, დღეს 31 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან დაკავშირებით ჩატარებული რეფერენდუმიდან. 1991 წლის 31 მარტს უზენაესმა საბჭომ მიიღო დამოუკიდებლობის აქტი და გაათავისუფლა საქართველო 70-წლიანი საბჭოთა ოკუპაციისგან. გილოცავთ ისტორიული მნიშვნელობის თარიღს. ახლა კი დღევანდელი გადაცემის ვიდეო ანონს წარმოგიდგენთ. Спасибо вам за теплые слова. Я уверен, что мы победим все вместе. Поэтому Сакартвело с Галмарджос и слава Украине. Ravitareba, Rusetis Shechridan, Otsdamechudmete Dres Ukrainashi, Rogor Chayara, Recep Tayyip Erdoganis, Facilitatsiit Gamartuma Molaparakebema, Rusetisa da, Ukrainis Tsarmomadgenlebs Shoris da Raxteba Qarabakhshi, Sadats Somkhuri Mkharis Gantskhadebit Azerbayjanma Kidev Erti Sopheli Daikava, Georgi Gobronidze, Saertashoriso Urtiertobebis Specialisti Isaubrebs Temis Shesakheb. Როგორ უნდა მოაგვაროს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი? აქვს თუ არა ალტერნატივა სამშვიდობო პოლიტიკას? რა გზებს განიხილავენ სამომავლო თავად დევნილების სახლში დასაბრუნებლად? მშვიდობისა და კონფლიქტების მკვლევართან, ელიკო ბენდელიანთან მიმოვიხილავთ ყველა მნიშვნელოვან საკითხს. არ გამოგვჩეთ. Сами хештеги და სამი სტუმარი, რომელთაც შემდეგ 45 წუთს დავუთმობთ ინტერვიუ უკრაინელ ექიმთან ალექსანდრ ბერეზოვსკისთან, რომელიც ოდესაში იმყოფება. სამშვიდობო პოლიტიკის მშენებლობა საქართველოში ამ თემაზე ელიკო ბენდელიანთან ერთად ვისაუბრებთ, ხოლო რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებების შედეგებსა და ყარაბაღში არსებულ ვითარებას მიმოვიხილავთ გიორგი გობრონიძესთან ერთად. ასევე შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მოდენება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად. ახლა კი გავიცნოთ პირველ ჰეშტეგს. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. უკრაინაში არსებულ ვითარებას ამჯერად უკრაინელი ექიმის პერსპექტივით გაგაცნობთ. ივანემ ინტერვიუ ოდესაში მცხოვრებ ალექსანდერ ბერეზოვსკისთან ჩაწერა, ის ექიმი რადიოლოგია. 24 თებერვალს დილის 5-ის ნახევარზე ალექსანდერიც ძლიერი აფეთქების ხმამ გააღვიძა. ჯანდაცვის სფეროში არსებულ ვითარებაზე, ჰუმანიტარული დახმარებისა და სოლიდარობის მნიშვნელობაზე ის უფრო ვრცლად ისაუბრებს. Александр გამარჯობა. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ასეთ რთულ პერიოდში მოახერხეთ და დაგვთანხმდით ინტერვიუზე. დასაწყისისთვის რამდენიმე სიტყვით მოგვიყევით თქვენ შესახებ. რა საქმიანობთ, რა ვითარებაა თქვენი რგოლი? დღემშვიდობისა ივანე, მე ვარ ალექსანდერ ბერეზოვსკი, ექიმ რადიოლოგი. მუშაობ სამხრეთ უკრაინაში, ოდესაში, კომერციულ სამედიცინო ცენტრში, რადიოლოგიისა და დიაგნოსტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელად. დღესდღეობით ოდესაში, ისევე როგორც უკრაინის სხვა რეგიონებში, 34 დღეა, რაც გამოცხადებულია საომარი მდგომარეობა რუსეთის ფედერაციის აგრესიის ნიადაგზე. ჩვენთან ომია, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი უშუალოდ ოდესის ოლქში არახორციელებს სახმელეთო საომარ მისიებს თითქმის ყოველდღე. დღეში რამდენჯერმეც კი გვესმის საჰაერო განგაშის ხმა. ომი უკრაინაში არ გრძელდება არც ერთი თვეა და არც 8 წელია. ის რაც ხდება ერთგვარად არის ლოგიკური გაგრძელება იმისა, რაც ვერ მოესწრო 2014-2015 წლებში. საქართველომ ძალიან კარგად იცის რაც ხდება ახლა, რადგან იდენტური სცენარი გამოიყენა რუსეთმა 2008 წლის ომშიც. ჩვენ გაცნობიერებული ჰქონდა, რომ ეს პროცესი დაიწყებოდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი უკრაინაში რუსეთის შეჭრის შესახებ ორი თვის განმავლობაში ღია საუბრობდა. ჩვენ ვიცოდით კონკრეტული რიცხვიც, რომ ეს ყველაფერი 24-ში მოხდებოდა. ამ ფონზე ისმის კითხვა, თუ რატომ არ გააფრთხილა ომის შესახებ მოსახლეობა, უშუალოდ უკრაინის ხელისუფლებამ. პასუხი ასეთია: ხელისუფლებამ მესქმედება ახსნა იმით, რომ ოფიციალურ დონეზე მსგავსი განცხადების გაკეთებას მოყვებოდა მასობრივი პანიკა, ქაოსი და უკონტროლობა. ეკონომიკას კატასტროფულად დააწვებოდა მთელი ეს არეულობა. ამის საპასუხოდ რუსეთი უბრალოდ გადადებდა შემოწმის თარიღს ერთი თვით. უკრაინას კი ეს აურზაური საბოლოოდ გაცილებით მეტ ზიანს მიაყენებდა. 24 თებერვალს ჩვენ დილის 5-ის ნახევარზე ძლიერი აფეთქების ხმამ გაგვაღვიძა. რუსულმა ავიაციამ საჰაერო იერიში მიიტანა უკრაინის სამხედრო ინფრასტრუქტურის სტრატეგიულ ობიექტებზე. პირველი, რაც მე გავაკეთე ამ დროს, იყო
ის რომ ავდექი, წავედი დილის 5 საათზე ბენზინ გასამართ სადგურზე, ავტომობილების ავზები საწვავით გავავსე, რადგან ხვდებოდი რომ დიდი პრობლემები შეიქმნებოდა საწვავთან დაკავშირებით. წარმოდგენა არ ჰქონდა მოვლენები როგორ განვითარდებოდა დღის განმავლობაში. უკვე დილიდან გავიგეთ რომ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა უკრაინის აღმოსავლეთით ოკუპირებული ტერიტორიებიდან და ხარკოვის მხრიდანაც დაიწყეს სამხედრო იერიშები. ასეთ რთულ ვითარებაში როგორ შეძლეთ მობილიზება? როგორ ახერხებთ ამ პოლაპსს? თქვენ არ ჩავარდნილ ხართ პანიკაში, დარჩით უკრაინაში და ამ მომენტამდეც საბრძოლო შემართებით აგრძელებთ ყოფას. გაქვთ უკეთესი მომავლის იმედი? რამდენიმე ფაქტორმა იქონია ამ ყველაფერზე გავლენა. არაცნობიერად ვუშვებდი მსგავსი ფაქტის მოხდენის ალბათობას, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც არ მინდოდა ამის დაჯერება. ბოლო მომენტამდე მეგონა, რომ ეს უბრალოდ იარაღის საკონტროლო გასროლები იყო საზღვარზე და მეტი არაფერი. კაცების უმეტესობამ უკრაინაში საკუთარი ახლობლები, მოხუცები, ქალები, ბავშვები გააგზავნა შედარებით უსაფრთხო გარემოში. თავად კი დაიწყო გეგმაზომიერად, აუღელვებლად, შვიდად პანიკის გარეშე მზადება. ჩვენთან ფრონტის ხაზზე ამბობენ, რომ ყველაზე საშიში მეომარი ბრძოლაში არის ეგრეთ წოდებული უკრაინელი ძიაკაცი. ეს არის ჯარისკაცი 45 წლის ზევით, რომელმაც ცხოვრებაში ყველაფერი ნახა, რომელსაც უკვე ვერაფრით გააკვირვებ, რომელიც უბრალოდ იღებს ბრძანებას და შვიდად მიდის და წვავს რუსულ ტანკებს, ხვრეტს რუს ოკუპანტებს. რაც შეეხება ჯანდაცვის სექტორს, ჰუმანიტარული დახმარების თვალსაზრისით, რა ტიპის მედიკამენტების საჭიროება არსებობს ახლა უკრაინაში? საქართველოში ბევრი ცდილობს უკრაინელი ხალხისთვის ჰუმანიტარული მხარდაჭერის გამოხატვას და თქვენი პასუხები დახმარების სურვილებს აუცილებლად წაადგებათ. რაც შეეხება მედიკამენტების საკითხს, ძირითადად ეს ეხება ინსულინისა და ეუთიროქსინის მოწოდებას. ასევე ჩვენ გვაქვს ქვეყნის შიგნით დევნილებისთვის პირველადი საჭიროებების დაკმაყოფილების პრობლემები. ეს არიან ადამიანები, რომლებიც ჰუმანიტარული კორიდორის საშუალებით ტოვებენ ხარკოვს, ბერდიანს, სუმს, მათ შორის კი განსაკუთრებით ბავშვები და ქალები, რომლებსაც აქვთ საბავშვო სამოსზე ჰიგიენურ და ბავშვთა კვების საშუალებებზე შეზღუდული წვდომა. როგორია თქვენი ამჟამინდელი ემოცია, შინაგანი განწყობა და მოლოდინები? თქვენი ოჯახი ახლა თქვენგან შორსაა, როგორ ხართ ამის ფონზე? ასევე დავამატებდი მხარდაჭერის მნიშვნელობის საკითხსაც. საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, მათ შორის ბათუმში, უამრავი ადამიანი შეიკრება უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად. აგრეთვე თბილისშიც 10,000-ობით მოქალაქემ გადაკეტა რუსთაველის გამზირი. საქართველოს მოქალაქეების მხრიდან მსგავსი ჟესტი და მხარდაჭერა როგორ მოქმედებს თქვენზე და რამდენად აღწევს ეს ინფორმაცია თქვენამდე? კომუნიკაციის ფორმატი შეიცვალა საომარი ვითარების დროს უკრაინაში. ჩვენ უკვე ძალიან ხშირად ცელი საუბრებით არ ურთიერთობთ ერთმანეთთან, განსაკუთრებით იმ რეგიონებთან, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდნენ. მსგავსი მიდგომა დაიწყო მაშინ, როდესაც გავაცნობიერეთ, რომ ამ რთულ პერიოდში დღეში გვიხდებოდა 50-100 ადამიანის მოგითხვა. ჩვენ აღარ ვეკითხებოდით მათ: გამარჯობა, როგორ ხარ, რა შვრები? მსგავსი კომუნიკაცია შეიცვალა მარტივი მიმოწერით: როგორ ხარ, კარგად ვარ, ახლა ჩვენ ომში ვართ, ვცდილობთ არ ავყვეთ ნერვებს და როდესაც გადაუდებელი საჭიროება არსებობს, რა თქმა უნდა ყველაფერს ვაკეთებთ ერთმანეთის დასახმარებლად. დასაწყისში არ მითქვამს, მაგრამ ახლა გაგიმხელთ, რომ მე რამდენიმე წელი ექიმად მუშაობდი საქართველოში, ბათუმში. ამიტომ მე უბრალოდ ყურმოკვრით არ ვიცი, ვინ არიან ქართველები, როგორი დამოკიდებულება აქვთ მათ უკრაინასთან. მე და ნამდვილებით შემიძლია უკრაინისა და ქართველი ხალხის მეგობრობაზე საუბარი. ვიცი, რომ ეს არის ნამდვილად მოძმეერი ხალხი, რომელზეც ჩვენ 100%-ით დაყრდნობაც კი შეგვიძლია. ეს აქციები, რომლებიც საქართველოში იმართებოდა, მორალურად ძალიან გვაძლიერებს. აგრეთვე ეს პროცესები მართულ ძალას აჩვენებს ქართველი ხალხის ნებას და პოზიციას იმ მოვლენების მიმართ, რაც ხდება უკრაინაში. ხელისუფლება, რომელიც უყურებს ხალხის ამგვარ უპრეცედენტო ერთობას და თვითორგანიზებას, უნდა აცნობიერებდეს, რომ მოახლოებული არჩევნები, რომლებიც ყველა ვარიანტში ადრე თუ გვიან დადგება, იქნება საზოგადოების განწყობის ამსახველი. საბოლოო ჯამში მსხვილი მასშტაბი
მოსახლეობის გადაწყვეტილებები, რომლებიც მართალია დეკლარირებულად ხელისუფლების მხრიდან მიიღება, უნდა წარმოადგენდეს ხალხის ნებას. დემოკრატიულ სახელმწიფოში ხელისუფლების წყარო არის ხალხი. საქართველოში მიმდინარე პროცესების შესახებ ინფორმაცია სოციალური ქსელების საშუალებით ვეცნობი. ბევრი მეგობარი მყავს საქართველოში, მათ შორის ისეთებიც, რომლებიც უკრაინის მოქალაქეები არიან და საქართველოს სხვადასხვა ქალაქში უკვე 7-8 წელია, რაც ცხოვრობენ. ეს ინფორმაცია ვრცელდება ჩვენი ქვეყნის მთელი მასშტაბით. შესაბამისად, უკრაინაში არავის ეპარება ეჭვი იმაში, რომ საქართველო ჩვენი მეგობარია, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს რიგი კითხვები საქართველოს ხელისუფლების ამა თუ იმ ქმედებების მიმართ. ამას აღარ განვავრცობ. ამ საკითხის კომენტირებისგან თავშევიკავებ. აქ მთავარია მკვეთრად გაუმიჯნოთ, რომ არის ხალხი და არის მთავრობა. დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს მძიმე დროება მალე ჩაივლის. ჯერა, რომ ოჯახს შეუერთდები და ყველაზე მთავარი, უკრაინაში იქნება სიმშვიდე, სიწყნარე, განვითარება. ჩვენი მხარდაჭერა თქვენ. დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. დიდი მადლობა თქვენ თბილი სიტყვებისთვის. ჯერა, რომ ჩვენ ყველანი ერთად გავიმარჯვებთ. საქართველოს გაუმარჯოს. სლავა უკრაინა. უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან 37 დღე გავიდა. რუსეთის მხრიდან სამხედრო მოქმედებების დაწყების შემდეგ უკრაინასა და რუსეთს შორის მოლაპარაკებების რამდენიმე რაუნდი გაიმართა. დასაწყისისთვის ბელარუსის ტერიტორიაზე მომდევნო ჯერზე დისტანციური ფორმატით უკვე 29 მარტს კი მხარეები კვლავ სტამბოლში შეხვდნენ ერთმანეთს. კიევის მოთხოვნები ომის შეწყვეტა და უსაფრთხოების გარანტიები და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაა. რუსეთის მთავარ მოთხოვნად უკრაინის ნეიტრალიტეტი რჩება. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი გიორგი გობრონიძე გვიერთება. გიორგისთან ერთად ვისაუბრებთ როგორც რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ფასილიტაციით გამართულ მოლაპარაკებებზე, ასევე მთიან ყარაბაღში მიმდინარე პროცესებზე, ოკუპირებულ ცხინვალში რუსეთის ფედერაციასთან შეერთების საკითხზე, მოსალოდნელ რეფერენდუმზე და სხვა. გიორგი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშთეგი სტუმარი. როგორ გესმით ჩვენ? მადლობთ, მესმის კარგად, საღამოშიდობისა, მივესალმები მაყურებელსაც. გიორგი, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და როგორც ივანემ აღნიშნა, რამდენიმე მნიშვნელოვანი თემა უნდა მიმოვიხილოთ, თუმცა უნდა დავიწყოთ სამხრეთ ოსეთში დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტის მიერ გაკეთებული განაცხადით და მოსალოდნელი რეფერენდუმის შესახებ. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც რუსეთთან გაერთიანების იდეა გაჟღერდა დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკაში, თუმცა საინტერესოა თქვენი შეფასება, რატომ მოხდა, რატომ გააქტიურდა საკითხი კონკრეტულად ახლა, რა მიზეზები შეიძლება იყოს და რას უნდა ველოდოთ კონკრეტულად პროცესებიდან? მოცემულ შემთხვევაში ყველაზე მეტად მაინც სავარაუდოა ის, რომ აღნიშნული მიმართულების გააქტიურება დაკავშირებულია მაინც ცხინვალის რეგიონში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან. მოგეხსენებათ, რომ იქ დე-ფაქტო რეჟიმი ჩართულია წინა საარჩევნო კამპანიაში და წინა არჩევნებზე სხვათა შორის ბიბილოვმა ძირითადად სწორედ რუსეთთან მიერთების ლოზუნგით შეძლო გარკვეული წარმატების მოპოვება და აღნიშნულ შემთხვევაშიც უნდა ვივარაუდოთ, რომ ძირითადად უფრო მეტად ადგილი აქვს ისევ წინა საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებულ მოქმედებებს. მითუმეტეს, შესაძლებელია, რომ ოსური პოლიტიკური ელიტა ფიქრობდეს, რომ რამდენადაც უკვე დაწესებულია სანქციები რუსეთის ფედერაციასთან დაკავშირებით, უკვე პრაქტიკულად მოსკოვს დასაკარგი არაფერი აქვს და თუ არსებობს მოსკოვში პოლიტიკური ნება, რომ მოახდინონ ცხინვალის რეგიონის უკვე დე იურე ანექსირება, მაშინ ეხლა არის შესანიშნავი დრო, რომ ეს განახორციელონ. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ ამ ეტაპზე კრემლის პოზიციაც არის ცნობილი. ისინი არაპირებენ განხილვას აღნიშნული რეფერენდუმის შედეგების, როგორც აღნიშნა კრემლის პრესპიკერმა, მაგრამ ეს ნამდვილად არ იძლევა უბრალოდ ესე სიმშვიდის და გულზე ხელების დაკრეფის საფუძველს, გამომდინარე იქიდან, რომ ყოველთვის არსებობს რისკები ცხინვალის რეგიონთან მიმართებაში. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ქართულ ოსური კონფლიქტი განსხვავებით ქართულ აფხაზური კონფლიქტისაგან არ ატარებს სეპარატისტულ ხასიათს. ეს არის იმთავითვე ირედენტისტული კონფლიქტი, რადგანაც არც ერთ ეტაპზე კონფლიქტისა არ ქონია ოსურ მხარეს იმისი სურვილი, რომ ქონოდა დამოუკიდებელი სახელმწიფო. ისინი მეტწილად ფიქრობდნენ მაინც იმაზე, რომ შეერთებოდნენ რუსეთის ფედერაციას, კერძოდ გაერთიანებულიყვნენ ეგრეთ წოდებულ ჩრდილოეთ ოსეთის რესპუბლიკასთან და ამგვარად შექმნილიყო რაღაც ერთიანი ოსეთი და ძირითადად აი ცხინვალის რეჟიმის
ნაციონალისტური პროექტი მეტწილად მაინც ეფუძნებოდა სწორედ აი ამ ირედენტისტულ ხედვებს და იქ სეპარატისტული კომპონენტი შედარებით ნაკლებია. Yeah, Georgi, გადავინაცვლოთ უკრაინის თემაზე და იმ შეხვედრაზე, რომელიც სტამბოლში გაიმართა რუსეთისა და უკრაინის დელეგაციებს შორის, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირ შემთხვევაში რუსეთი არის არაპროგნოზირებადი გადაწყვეტილებებთან მიმართებაში, ასევე ამ შეხვედრაზე რუსეთის დელეგაციის წარმომადგენელმა ალექსანდრე ფომინმა განაცხადა, რომ მომრხვი დობის მოლაპარაკებების გაგრძელებისა და საბოლოო შეთანხმების მიღწევით მიღებულია გადაწყვეტილება, რომ სამხედრო აქტივობის კარდინალური ზომების შემცირებაზე, თუმცა ნატოსა და ამ შემთხვევაში პენტაგონის ინფორმაციით სულ სხვა რაღაც ხდება ამ აღნიშნული ჯარების გადაჯგუფება, მომარაგება და კვლავ უკრაინის ტერიტორიაზე დაბრუნება. საინტერესოა, როგორია რუსეთის სტრატეგია და მისი, ესე ვთქვათ, მიდგომები ამ მოვლენების ფონზე და რას უნდა ველოდოთ ჩვენ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, რას გვაჩვენებს რუსეთის, ვთქვათ, ერთი სიტყვა და უკვე მეორე ქმედება. Ну, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ მართლა შეინიშნება სახმელეთო ოპერაციის ინტენსივობის შედარებითი კლება კიევის ჩრდილოეთით მიმართულებით უკრაინის ჩრდილოეთ ფრონტზე ზოგადად, მაგრამ ეს მეტწილად განპირობებულია პირველ რიგში უკრაინული თავდაცვის ძალების მუშაობის ეფექტურობით, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ამ ერთი თვის განმავლობაში თუ რამდენად ძიმე დანაკარგები მიიღო რუსულმა შეიარაღებულმა ძალებმა და შესაბამისად ის რომ რუსეთს ჭირდებოდა ამ მიმართულებაზე ტაქტიკური უკან დახევისა და გადაჯგუფების განხორციელება ძალიან კარგად შეიფუთა იმ გადაწყვეტილების საფარქვეში რომ დობის აღდგენის მიზნით მოსკოვი ცდილობს დაწიოს ასე თქვა სამხედრო მოქმედებების ინტენსივობა, მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ სინამდვილეში სამხედრო მოქმედებების ინტენსივობა არ შემცირებულა, შემცირდა მხოლოდ სახმელეთო ოპერაციის მასშტაბები, რადგანაც სარაკეტო თავდასხმები როგორც კიევის, ასევე დანარჩენი შეტევის ძირითადი მიმართულებების პრაქტიკულად რჩება უცვლელი ინტენსივობის და შესაბამისად მოსკოვი აგრძელებს ისევ დარტყმების მიღენებას უკრაინულ პოზიციებზე. აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო მეტი საფუძველი გვაქვს ჯეროდეს იმისა, რასაც ამბობენ დასავლური წყაროები, რომ რეალურად სახეზე გვაქვს ტაქტიკური გადაჯგუფება, რაც ჭირდებოდა ნამდვილად რუსულ არმიას ამ ეტაპზე და არა ის, რომ სამხედრო მოქმედებები იკლებს და საერთოდ თუ შევაფასებთ აღნიშნულ შეხვედრას, შეიძლება ითქვას, რომ ოპტიმიზმის საფუძველი ნაკლებად გვაქვს, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ გამოკვეთილა არანაირი რეალური შეთანხმება, რომელიც მოგვცემდა იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ ომის შეჩერებაზე ან ცეცხლის შეწყვეტაზე თუნდაც დროებით. გიორგი, აუცილებლად კითხავთ კვლავ ერთგვარად სამხედრო მოქმედებებზე და რეალურ ვითარებაზე უკრაინაში, თუმცა ასევე ძალიან საყურადღებო ფაქტი, რაც მოხდა ზელენსკიმ საქართველოდან გაიწვია უკრაინის ელჩი. გვაინტერესებს თქვენი შეფასება კონკრეტულად ახლა რა მოხდა, რა მიზეზები დასახელდა, რადგანაც საკითხმა სხვადასხვა სახის ინტერპრეტაცია მიიღო, სხვადასხვანაირად მოხდა ახსნების და გაგების ძიება და რომ გითხრათ რეალურად რას გულისხმობს გაწევა და რა მიზეზებთან იყო კავშირი ამ შემთხვევაში. Ну, ამ შემთხვევაში ხა ნიშანდობლივია ის, რომ საქართველოსთან უკრაინას დიპლომატიური ურთიერთობების ინტენსივობა არ დაუკლეს. საუბარი არის იმაზე, რომ კონკრეტული ელჩის მოქმედებებით არ არის უკრაინის პრეზიდენტი კმაყოფილი. ყოველ შემთხვევაში ეს იკვეთება მისი განცხადებიდან, რომ ელჩმა ვერ შეძლო მასზე დაკისრებული მოვალეობისთვის თავის გარტყევა, რაც გულისხმობდა საქართველოს უფრო მეტი მხარდაჭერის მობილიზებას უკრაინის სასარგებლოდ. ძალიან საფრთხილოა ზოგადად ასეთ თემაზე საუბარი, რადგანაც არსებობს დიდი სივრცე სხვადასხვა ტიპის სპეკულაციისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი მხრივ საქართველოს პოლიტიკური ელიტის ქმედებები აჩენს აღნიშნული სპეკულაციების საფუძველს და არის საკმაოდ ორაზროვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ერთ მხარეს, სადაც ჩვენ მხარს ვუჭერთ ზოგადად უკრაინის ყველა საერთაშორისო ასპარეზზე, მეორე მხარეს კეთდება განცხადებები, რომელიც პრაქტიკულად აი ამ მხარდაჭერის ნიველირებას ახდენს და შესაბამისად ვადებს იმ შტაბეჭილებას, რომ თითქოს საქართველოს სახელმწიფო არაფერს აკეთებს უკრაინის დასახმარებლად. აქედან გამომდინარე, მაინც ჯობია, რომ ჩვენ გავყვეთ იმ ოფიციალურ ცნობებს, რომელიც გვაქვს ამ შემთხვევაში უკრაინიდან და თავი შევიკავოთ რაღაცა ტიპის სპეკულაციებისგან, მაგრამ ისიც სალსახაა, რომ უკრაინულ პარტნიორებს საქართველოსგან გააჩნიათ მეტი მოლოდინი, თუნდაც იგივე ემოციურ დონეზეც, რომ შევხედოთ, იმიტომ რომ ჩვენი და უკრაინული საზოგადოება არის მსგავსი ბედის მქონე საზოგადოება, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის, რაც დღეს ხდება უკრაინაში, წარმოადგენს საქართველოში 2008 წელს დაწყებული პოლიტიკის პირდაპირ გაგრძელებას და აღნიშნულ კონტექსტში ალბათ საქართველოს მხრიდან მეტ აქტიურობას მოელოდა ერთი მხრივ უკრაინა და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა წავიკითხოთ ამ ელჩის გაწევაში ერთგვარი მინიშნებაც საქართველოს მთავრობისადმი, რომელიც აძლევს ქართულ სახელმწიფოს იმის საშუალებას, რომ თუნდაც აი სახე შეინარჩუნოს და ვთქვათ ის ფაქტი, რომ საქართველოს ხელისუფლება არასაკმარისად აქტიურად მოქმედებდა უკრაინელი პარტნიორების აზრით, ისევ და ისევ ამას ხაზს გაუსვა. ამ შემთხვევაში
მიეწეროს იმას, რომ ელჩი იყო არასათანადოდ, ასე ვთქვათ, ჩართული პროცესებში და შესაბამისად აქედან გამომდინარე სიმცხე საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ ის გააქტიურდეს, რჩება კვლავ ღიად, როგორც ასეთი. რაც შეეხება მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იმის გააზრებაც, რომ ჩვენს მართლაც შეგვიძლია ვიყოთ დიპლომატიურად ბევრად უფრო აქტიურები თუნდაც და გარდა იმ მხარდაჭერისა, რაც უკვე აღმოუჩინეთ უკრაინაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდევ გადავდგათ დამატებითი ნაბიჯები თუნდაც იმ მიმართულებით, რომ მოხდეს საქართველოს თემის აქტუალიზაცია საერთაშორისო არენაზე, საერთაშორისო საინფორმაციო ველში, ელემენტარულად იმ მიმართულებით მაინც, რომ აგვისტოში რუსეთის აგრესიასთან დაკავშირებული ეს მითოლოგიური წარმოდგენა, რაც არსებობს სამწუხაროდ კიდევ ცალკეულ ევროპულ პოლიტიკურ წრეებში, ერთხელ და სამუდამოდ გაქარწყდეს იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ჩვენი ბრალი იყო რაიმე იმაში, რომ რუსეთის ფედერაციამ განახორციელა აგრესია საქართველოს წინააღმდეგ. Тех Георги დაუბრუნდეთ ცებ უკრაინის საკითხს და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ რა ხდება ამჟამად უკრაინაში, რა ვითარება სამხედრო თვალსაზრისით, რა მდგომარეობა დგას დღეს კიევში, მარიუპოლში, თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, როგორი მდგომარეობა ამ კუთხით, არის თუ არა რაიმე ცვლილებები, რა თქმა უნდა პოზიტიური ცვლილებებსაც გულისხმობთ. Ну, первое речь у меня აღინიშნოს ის, რომ ვერც ერთ აი ამ ძირითად შეტევით მიმართულებაზე რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა არსებით წარმატებას ვერ მიაღწიეს. თუმცა მნიშვნელოვანია იმის გააზრებაც, რომ თუნდაც იგივე მარიუპოლის დაცვა შეუძლებელია, გაგრძელდეს ლოჯისტიკის მომარაგების გარეშე უსასრულოდ, მიუხედავად იმისა, რომ გმირობის სამაგალითო ასე ვთქვათ შემთხვევასთან გვაქვს საქმე მარიუპოლის დამცველების მხრიდან და უნდა ვიფიქროთ იმაზეც, რომ ალბათ შეძლებს უკრაინელები მიაწოდოს დახმარება მარიუპოლში გამაგრებულ ქალაქის დამცველებს, იმიტომ რომ ეხა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს უკრაინისთვის. იმავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ იგივე სამხრეთის მიმართულებიდან, აღმოსავლეთის მიმართულებიდან და ჩრდილოეთის მიმართულებიდან რუსული შეტევა, როგორც ასეთი, მეტილად არის მაინც მოგერიებული, მაგრამ აქვე იკვეთება ტრანსფორმაცია უშუალოდ რუსული გეგმებისა, იმიტომ რომ ნებისმიერი საომარი მოქმედება ჩვენ უნდა განვიხილოთ, როგორც უპირველეს ყოვლისა საგარეო პოლიტიკური აქტი, რომელსაც გააჩნია გაცხადებული საგარეო პოლიტიკური მიზნები და დღეს უკვე მოსკოვიდან ღიადის მის გზავნილები იმის შესახებ, რომ მათი ამოცანა განიცდის ტრანსფორმაციას, რაც პირდაპირ დაკავშირებულია ომის დინამიკასთან და შესაბამისად დღეს რუსეთის ფედერაცია ეცდება, რომ გააძლიეროს დაწოლა სამხრეთის და აღმოსავლეთის მიმართულებებზე, განახორციელოს არამხოლოდ ეგრეთ წოდებული დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკების ტერიტორიების გათავისუფლება ბრჭყალებში უკრაინელებისგან, არამედ იმავდროულად დაიკავოს მნიშვნელოვანი ტერიტორიები უკრაინის სამხრეთ და აღმოსავლეთ რეგიონებში. გიორგი, კვლავ უნდა დაუბრუნდეთ მოლაპარაკებების თემას და ბოლო რაუნდი, რომელიც თურქეთში გამართა 29 მარტს, საინტერესოა გაჟღერებული, ასე ვთქვათ, მოთხოვნები და მოლოდინები, რაც მხარეებს ერთმანეთის მიმართ ჰქონდათ. უკრაინის მხრიდან ისევ არის ომის შეწყვეტა, უსაფრთხოების გარანტიები და ტერიტორიების აღდგენა, როგორც იყო რეალობა 23 თებერვლამდე, ხოლო რუსეთის მხრიდან კვლავ არის ნეიტრალიტეტის შესახებ დისკუსია და მნიშვნელობა და ასე კვლავ გამოჩნდა დემილიტარიზაციისა და დენაციფიკაციის ცნებები, კვლავ აქტუალური გახდა მათი გამოსვლების დროს. აი, თითოეულ მხარეს რა სურს, რა ვიცით ამ ფონზე და ერთგვარად დაბნეულობას იწვევს ისევ და ისევ ნეიტრალიტეტის შესახებ განმარტებები და მოსაზრებები, რეალურად რა შეიძლება დავინახოთ, რისი მიღწევა სურს ორივე მხარეს. და ასევე საინტერესოა, უკრაინა კვლავ ითხოვს უშუალოდ ზელენსკის და პუტინის უშუალო შეხვედრას, რამდენად უნდა ველოდოთ ამ შეხვედრას უახლოეს მომავალში? Ну, первое решение на агенишнос, что украинистус в этом случае ყველაზე მნიშვნელოვანია საერთაშორისო უსაფრთხოების გარანტიების უზრუნველყოფა ხომისთვის, იმიტომ რომ იგივე ნატოში გაწევრიანებას ჩვენ არ უნდა დავინახოთ, როგორც ან უკრაინის გნებო საქართველოსთან რომელიმე სხვა ქვეყნის თვითმიზანი, ანუ ნატოში გაწევრიანება უკრაინისთვის იყო მნიშვნელოვანი სწორედ იმ თვალსაზრისით, რომ უკრაინას ჰქონდოდა საერთაშორისო უსაფრთხოების გარანტიები, რომ უკრაინა ყოფილიყო იმ კოლექტიური უსაფრთხოების მექანიზმის მონაწილე, რომელიც პრაქტიკულად იქნებოდა შემზღუდავი ბარიერი ნებისმიერი უცხო ძალისათვის უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის განხორციელების დროს. თუკი უკრაინა დათანხმდება ნატოში გაწევრიანებაზე უარს, ამ შემთხვევაში მისთვის მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს ერთგვარი საერთაშორისო გარანტიები, რომლითაც მოხდება ნატოში არ გაწევრიანების კომპენსირება. სწორედ აი ამას ითხოვს დღეს უკრაინა, რასაც ჩვენ ვხედავთ იგივე ამერიკის შეერთებული შტატების, თურქეთის, გაერთიანებული სამეფოს, ისრაელის და სხვა სახელმწიფოების ჩართულობით და შესაბამისად გასაგებია ამ შემთხვევაში უკრაინის მიზანი, რომ მან მიიღოს მყარი უსაფრთხოების საერთაშორისო გარანტიები.
ფაქტები არა ისეთი, როგორიც მას ჰქონდა მაგალითად იგივე 94 წლის ბუდაპეშტის მემორანდუმით, როდესაც უკრაინამ პრაქტიკულად მესამე ფიქტული არსენალი ჩააბარა რუსეთის მხარეს უსაფრთხოების გარანტიების სანაცვლოდ. როგორც ნახეთ, ამან არ იმუშავა სამწუხაროდ და დღეს გვაქვს რეალობა უკრაინაში, რომელიც გვაქვს. თავის მხრივ, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციისთვის უარის თქმა თავის ძირითად პოლიტიკურ გზავნილებზე მისთვის მნიშვნელოვანი არის, ძალიან დამღუპველი და მისთვის მნიშვნელოვანია, რომ სადმე დოკუმენტში მაინც დაფიქსირდეს ნეიტრალიტეტი, როგორც ასეთი, და უკრაინა გამოცხადდეს ნეიტრალურ ქვეყნად, ხოლო აი ეს ნეიტრალიტეტი რუსეთისა და უკრაინის მხრიდან არის კარდინალურად სხვადასხვა კუთხით დანახული, იმიტომ რომ რუსული აღქმით ნეიტრალიტეტი გულისხმობს პრაქტიკულად სახელმწიფოს, რომელსაც არ გააჩნია არანაირი უსაფრთხოების, როგორც ასეთი, გარანტია, რომელსაც არ შეუძლია საკუთარი დავის დაცვა, რომელიც რჩება როგორც ღია დემილიტარიზებული ბუფერული ზონა რუსეთის ფედერაციასა და იმ სივრცეს შორის, რომელსაც რუსეთის ფედერაცია დეკლარირებულად აცხადებს საფრთხეს, ხოლო უკრაინელებისთვის ამ შემთხვევაში ნატოში გაწევრიანებაზე უარის თქმა ნიშნავს იმას, რომ მას უნდა ქონდეს ალტერნატიული გარანტიები. რაც შეეხება დენაციფიკაციას, ეს ისევ და ისევ მიუთითებს იმაზე, რომ ამ შემთხვევაში რუსული მხარე კვლავ ცდილობს აეს თავისი საინფორმაციო ნარატივი, რაც შექმნა იმისთვის, რომ თუნდაც საკუთარი მოსახლეობა დაერწმუნებინა მისი, ასე ვთქვათ, სამხედრო ამოცანების მორალურ უპირატესობაში, დარჩეს პოლიტიკურ დღესწრებში და აქედან გამომდინარე დენაციფიკაციის კონტექსტში ალბათ განიხილება სწორედ ის, რომ უკრაინაში უნდა იყოს დაშვებული სხვადასხვა დროს გაჟღერებული მოთხოვნები, რომ გავიხსენოთ რუსული ენა, რომელსაც ექნება სახელმწიფო სტატუსი და ასე შემდეგ. ანუ რაზეც საუბრობს ზოგადად რუსეთის ფედერაცია, ასევე რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან შეინარჩუნოს ის ტერიტორიული მონოპოლარი, რაც გააჩნია ამ ომის შედეგად, და სწორედ აქედან გამომდინარე ცდილობს შექმნას იმის ილუზია, რომ ამ ეტაპზე თითქოს რუსული სამხედრო მანკანის ამოცანა არის ძირითადი დონეცკისა და ლუგანსკის რესპუბლიკების გათავისუფლება და მათი დაცვა, როგორც ასეთი. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში ეს იყო უბრალოდ ერთმანეთისთვის პირობების წარდგენა, მაგრამ ეს პროცესი ძალიან შორს არის სამშვიდობო პროცესისაგან, ჯერ კიდევ ძალიან შორს არის ცეცხლის შეწყვეტისგან. იქიდან გამომდინარე, რომ ერთი მხრივ უკრაინული თავდაცვა ძალიან ეფექტურია იმისთვის, რომ მან მიიღოს ის კაპიტულანტური პირობები, რასაც თავაზობს მას რუსეთის ფედერაცია, მეორე მხრივ რუსეთის ფედერაცია არ არის ჯერ სათანადოდ დასუსტებული იმისთვის, რომ მან უარი თქვას თავის თუნდაც პირველად პოლიტიკურ ამოცანებზე მეორეულ პოლიტიკურ ამოცანებთან ერთად. შესაბამისად, ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ მოლაპარაკებების პროცესი სამხედრო მოქმედებების ინტენსივობასთან ერთად კვლავ გაგრძელდება და მას ექნება საკმაოდ, ასე ვთქვათ, დროში გაწელილი ხასიათი. ძალიან რთულია იმის პროგნოზირება დღეს, თუ რამდენ ხანს შეიძლება გასტანოს სამხედრო მოქმედებებმა, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ჯერჯერობით არც ერთი მხარე არ მიიჩნევს თავს დამარცხებულად და იმავდროულად ფაქტია მეორე, რომ პრაქტიკულად არც ერთ მხარეს დასაკარგის ბევრი არაფერი გააჩნია. განსაკუთრებით ეს ეხება უკრაინას, რადგანაც ნებისმიერ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, უკრაინის სუვერენიტეტი და საგარეო პოლიტიკური დამოუკიდებლობა დევს კითხვის ნიშზე სასწორზე. რუსეთის შემთხვევაში კი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი მარცხი უკრაინაში იქნება კატასტროფული შედეგების მომტანი რუსეთის პოლიტიკური ვერტიკალისათვის. დიახი, რუსეთს საინტერესოა ასევე ამის პარალელურად ჩვენ ვთქვათ არაერთი კონფლიქტის შემსწრნი ვართ და ბოლო ინფორმაცია, რაც გავრცელდა სომხეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელა 24 მარტს დაახლოებით 16 საათზე, აზერბაიჯანის შეიარაღებულმა ძალებმა გადაკვეთეს კონტაქტის ხაზი და სოფელი ფაროხი დაიკავეს, რომელსაც მანამდე აკონტროლებდა დე-ფაქტო მთიანი ყარაბახის არცახის რესპუბლიკა. რეალურად რა მოხდა 24 მარტს და თუ ეს ფაქტი სიმართლეს შეესაბამება, აზერბაიჯანის ეს ნაბიჯები რითი აიხსნება, ისარგებლა თუ არა მან მომენტით, აი ესეთი აზეც კი გაჟღერდა ხო, აი ამ მის ქცევებში ის წამოკითხვა შეგვიძლია. Ну, აღსანიშნავია, რომ არა მხოლოდ სომხურმა, არამედ რუსულმა მხარემ მას დაადასტურა ის, რომ აზერბაიჯანული შეიარაღებული ძალები მოქმედებდნენ რუსული სამშვიდობო ძალების სამშვიდობო მანდატის ზონაში, როგორც ასეთი, თუმცა რეალობა არის ის, რომ აღნიშნული რეგიონიდან ზოგადად ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია გამოდის ცალსახად ორი მიკერძოებული წყაროდან, რაც გულისხმობს იმას, რომ ერთ მხარეს ყავს სომხური და რუსული წყაროები, მეორე მხარეს აზერბაიჯანული წყაროები და იქ პრაქტიკულად შეზღუდულია საერთაშორისო ორგანიზაციების, საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების მოქმედება. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ დიახ, აზერბაიჯანულმა მხარემ ამ შემთხვევაში მართლაც განახორციელა ერთგვარი წინსვლა უკვე მთიანი ყარაბახის უშუალო რეგიონის მიმართულებით, რაც სიმართლეგითრად იყო მოსალოდნელი გამომდინარე იქიდან, რომ ყარაბახის ეგრეთ წოდებული მეორე ომის შემდეგ არ დასრულებულა
წასულა, ხო სომხურ-აზერბაიჯანული კონფლიქტი, არსად არ წასულა ეს კონფლიქტი, გამომდინარე იქიდან, რომ მართალია აზერბაიჯანმა მოიპოვა კონტროლი ყარაბახის მოსაზღვრე 7 რეგიონზე, ასევე მთიანი ყარაბახის 25%-ზე, მაგრამ დანარჩენი 75% დარჩა აზერბაიჯანული კონტროლის მიღმა, შესაბამისად აზერბაიჯანისთვის მისი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი საერთოდაც არ მოხსნილა დღის წესრიგიდან, უბრალოდ კონფლიქტმა შეიძინა ახალი მიმართულება, ახალი მიმდინარეობა და შეიცვალა ის ადგილზე, რომ დღეს კონფლიქტის ზონაში ჩანან და დაფიქსირებულია რუსული სამხედრო ყოფნა რუსი სამშვიდობოების სახით, რაც პრინციპში აქამდე უცხო იყო რეგიონისთვის. შესაბამისად, ამ ფონზე ჩვენ ხედავთ, რომ აზერბაიჯანი საკმაოდ მკაცრად პასუხობს რუსულ მხარეს და უნდა ვივარაუდოთ, რომ ამ შემთხვევაში აზერბაიჯანი ალბათ უკვე გადასულია ძალების მოსინჯვის რეჟიმში, რადგანაც ბაქოში კარგად აცნობიერებენ იმას, თუ რამდენად არის გართულებული რუსეთისთვის სამხედრო ოპერაციის წარმოება უკრაინაში. გავიხსენოთ უნდა ისიც, რომ ცოტა ხნის წინ, სანამ რუსეთში განახორციელებდა ინტერვენციას უკრაინის ტერიტორიაზე, ბაქომ და მოსკოვმა ხელი მოაწერეს ურთიერთმოკავშირეობისა და გაგების შესახებ მემორანდუმს. შესაბამისად, აღნიშნულ ფარგლებში ბაქოში არსებობს მოლოდინები, რომ რუსეთის ფედერაცია ვერ შეძლებს, რომ ერთი მხრივ საერთოდაც დაიცვას მისი მოკავშირე სომხეთი და მეორე არ ეცდება ხელი შეუშალოს მის ახლად ფორმირებულ მოკავშირე ძალას დამატებითი პოზიციების გამყარებაში მთიანი ყარაბახის მიმართულებით. ასევე ბაქოში შეიძლება ვარაუდობენ იმასაც, რომ დღეს რუსეთის უკრაინაში ამხელა ჩართვით გაჩენილია ყარაბახის მიმართულებით უსაფრთხოების ერთგვარი ვაკუუმი, რომლის შევსებასაც აუცილებლად ეცდება შედარებით ძლიერი ძალა, ხოლო სომხურ-აზერბაიჯანულ დაპირისპირებაში, როგორც ეკონომიკური, ისე სამხედრო თვალსაზრისით, გაცილებით უფრო მეტი შესაძლებლობა გააჩნია აზერბაიჯანულ მხარეს, ვიდრე სომხურს, და სწორედ აი ამ ფაქტს უყურებთ დღეს ჩვენ, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ რაღაცა ხელახალი დიდი ესკალაცია მოსალოდნელი, თუმცა თავისთავად ცხადია, რომ ბაქო ცდილობს გაიმყაროს პოზიციები თუნდაც შემდგომი მოლაპარაკებებისთვის, რომელსაც აუცილებლად ეკნება ადგილი მას შემდეგ, რაც უკრაინაში უკვე პროცესები დაექვემდებარება გარკვეულ კონტროლს, და ემზადება იმ სცენარებისთვის, რომელიც შეიძლება დადგეს იქიდან გამომდინარე, თუ როგორ დასრულდება რუსულ-უკრაინული სამხედრო დაპირისპირება. როგორც მედია საშუალებებით ხდება ცნობილი, სომხეთის და აზერბაიჯანის პირველი პირები ერთმანეთს 6 აპრილს ბრიუსელში შეხვდებიან, შესაბამისად აუცილებლად მივადევნებთ მიმდინარე პროცესებს თვალს. ბოლოს კი, გიორგი, აუცილებლად უნდა გკითხოთ, რუსეთის აგრესიის ფონზე როგორ შეიცვალა თქვენი დაკვირვებით დღის წესრიგი, რიგმა ქვეყნებმა გაზარდეს ბიუჯეტი კონკრეტულად თავდაცვის მიმართულებით, შესაბამისად საინტერესოა ის მხრივ, რა ხდება ევროპის ქვეყნებში და ამ ყველაფრის ფონზე სად არის დღეს საქართველო? ამ შემთხვევაში უნდა აღინიშნოს ერთი მთავარი რაღაც, რომ რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრა, ეს არის ევროპისთვის მეორე მსოფლიო ომის მერე ყველაზე დიდი კრიზისი, რაც კი დამდგარა ევროპული უსაფრთხოების პოლიტიკის დღის წესრიგში საერთოდ, და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მოხდა ძალიან ბევრი მიდგომის გადაფასება. ჩვენ ხედავდით, რომ ჯერ კიდევ ელცინის ადმინისტრაციიდან მოყოლებული, მერე პუტინის ადმინისტრაციასთანაც არსებობდა ერთგვარი ესეთი დამოკიდებულება ევროპელი ლიდერების მხრიდან, რომ რუსეთი იყო უფრო მეტად შესაძლებლობა ვიდრე საფრთხე, მაგრამ უკრაინაში რუსულმა მოქმედებებმა ჯერ კიდევ 2014 წლიდან დაიწყო პრაქტიკულად ევროკავშირისა და განსაკუთრებით ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის პოლიტიკის ცვლილება, იმიტომ რომ აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს აქტიურობა ძირითადად იწყება უკვე 2014 პერიოდში, როდესაც პრაქტიკულად ნატოს საზღვრებთან, ნატოს მოსაზღვრე უკრაინაში რუსეთის ფედერაციამ განახორციელა ყირიმის ანექსია, ხოლო დღევანდელი ინტერვენციის შემდეგ, რომლის ერთ-ერთი პოლიტიკური მიზანი, სხვათა შორის განცხადებული რუსეთის ფედერაციის მიერ, გახლავთ, ნატოს დაბრუნება 1997 წლის მდგომარეობაში, იქნა აბსოლუტურად ვერ შესრულებული, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ჩვენ რასაც ხედავთ, ერთი მხრივ ნატოს კონცენტრაცია აღმოსავლეთ ევროპაში იზრდება, ემატება დამატებითი ამერიკული და ბრიტანული კონტინგენტი კონტინენტურ ევროპაზე განთავსებულ ნატოს ძალებს, და რაც ყველაზე ნიშანდობლივია, ევროკავშირის და ნატოს ევროპაში არსებული ერთ-ერთი ცენტრალური მოკავშირე, ხომ გერმანია, გამომდინარე იქიდან, რომ მისი დიპლომატიისთვის მშვიდობა ყოველთვის წარმოადგენდა ერთ-ერთ უპირობო ღირებულებას, იწყებს შეიარაღებული ძალების ბიუჯეტის კარდინალურ ზრდას, მაგალითად, როგორც დააფიქსირა გერმანიის კანცლერმა შოლცმა, მარტო ერთ წელიწადში 56 მილიარდიდან დაახლოებით 156 მილიარდ ევრომდე გაიზრდება გერმანიის თავდაცვის ბიუჯეტი, რაც ნიშნავს, რომ გერმანიამ დაიწყო სამხედრო პოლიტიკის მიმართულებით 180 გრადუსიანი შემოტრიალება, ასევე გერმანიამ პირველად დაუჭირა მხარი ასე ღიად გერმანული შეიარაღებული
იარაღების გადაცემას მესამე ქვეყნებისთვის და თვითონ გერმანიამ დაიწყო უკრაინისთვის გადაცემა თავდაცვის საშუალებების, მათ შორის არის როგორც ჰაერ საწინააღმდეგო, ისე ტანკ საწინააღმდეგო და ბოლოს გაჟღერებული ინფორმაციით ბუნკერ საწინააღმდეგო შეიარაღებაც, რაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს იმ პერიოდში, როდესაც უკრაინელებს მოუწევთ გამაგრებული რუსული პოზიციების დაკავება ან გამაგრებულ რუსულ პოზიციებზე იერიშის მიტანა. ჩვენ რასაც ვაკვირდებით ამ ეტაპზე, პრაქტიკულად ნატომ შეიძინათ ისებრივად ახალი ფუნქცია და დატვირთვა, იმიტომ რომ თუ კი აქამდე ნატო ძირითადად იყო კონცენტრირებული საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაზე, ცალკეულ გლობალურ გამოწვევებთან ბრძოლაზე, ბოლო პერიოდში რუსეთის მოქმედებებმა პრაქტიკულად ნატოს დაანახა მისი არსებობის ახალი მიზანი და ეს მიზანი გახლავთ ევროპის კონტინენტზე რუსეთის ფედერაციის შეკავება. ეს არის ის პოლიტიკური შედეგი, რომელიც დადგა რუსეთის მოქმედებების შედეგად, რომლის მიზანიც იყო ნატოს დასუსტება აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში. ანუ პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ თუ კი ომის ერთ-ერთ ამბოცანად ამას განვიხილავთ, ომმა როგორც საგარეო პოლიტიკის აქტმა ამ შემთხვევაში ვერ მოიტანა ის შედეგი, რაც სურდა რუსეთის ფედერაციას. ამ ფონზე კი საქართველო შეიძლება ითქვას, რომ გადის ერთგვარ დიპლომატიურ ბეწვის ხიდზე, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვხედავთ რეგიონში, თვითონ სამხრეთ კავკასიაში უსაფრთხოების გარემოს კარდინალურ ტრანსფორმაციას. ეს ჯერ კიდევ დაიწყო ყარაბახის მეორე ომის შემდეგ, როდესაც პრაქტიკულად ახალი გეოპოლიტიკური რეალობა ჩამოყალიბდა ჩვენს რეგიონში. ჩვენ ვხედავთ, რომ დღესაც ფეთქებად საშიშია ვითარება ჩვენს ორ მეზობელ სახელმწიფოსა და ორ მნიშვნელოვან პარტნიორ სახელმწიფოს შორის. პარალელურად ჩვენ ვაკვირდებით იმასაც, რომ რუსეთის ფედერაცია დღეს პრაქტიკულად დაკავებული არის საკუთარი, ასე ვთქვათ, სამხედრო ჰეგემონიის დამტკიცებითა და სამხედრო ყოფნის გაზრით, როგორც უკრაინის მიმართულებით, ასევე მისი პოლიტიკური დღესასრიგიდან დამიჯერეთ არც დარწავა არც საქართველო და შესაბამისად რუსეთი თვისებრივად ახალი საერთაშორისო წესრიგის დამკვიდრებას ცდილობს, როგორც პოსტსაბჭოთა რეგიონში, ისევე მთლიანად ევროპაში. რამდენად გამოუვა მას ეს, ამაზე იქნება ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული, მათ შორის შეიძლება ეს არ იყოს გადაჭარბებული, რომ თქვა, საქართველოს სახელმწიფოებრიობის მომავალი. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. წარმატებებს გესურვებთ და იმედი გვაქვს, რომ ესე არ მოხდება ნამდვილად და პირველ რიგში ომი დასრულდება უკრაინაში და შემდეგ ყველა დანაშაულს რუსეთის მხრიდან შესაბამისი პასუხი გაეცემა. ჩვენი სტუმარი გიორგი გობრონიძე იყო, საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველი და ძირითადი საუბრის თემა სწორედ უკრაინაში მიმდინარე პროცესები იყო და ასევე ის კონფლიქტები, რომელიც გლობალურად ასევე რეგიონულად მიმდინარეობს. უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშთეგზე. გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის ინფორმაციით, ომის დაწყების შემდეგ უკრაინა დატოვა 4 მილიონმა ადამიანმა. ყველაზე მეტი მოქალაქე პოლონეთმა შეიფარა. პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. შესაბამისად, როგორც გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისრის ოფისში აცხადებენ, მასშტაბური ჰუმანიტარული კრიზისი ყოველ წამიერად იზრდება. რუსეთის მსგავსი ხელწერის შედეგად საქართველოში ჯერ 90-იანი წლების დასაწყისში, შემდეგ კი 2008 წლის ომის შემდეგ ასობით 1000 მოქალაქემ დაკარგა საკუთარი საცხოვრებელი და დევნილად იქცა. გადაცემაში ახლა მშვიდობისა და კონფლიქტების მკვლევარი ელიკო ბენდელიანი შემოგვიერთდება. აქვს თუ არა ალტერნატივა სამშვიდობო პოლიტიკას, როგორ უნდა მოაგვაროს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი, როგორია იქ მცხოვრებთა განწყობები და დევნილების ხედვა, რას გვეუბნება დაგეგმილი რეფერენდუმი სამხრეთ ოსეთში, რომელიც რუსეთთან გაერთიანებას გულისხმობს. სწორედ ამ თემებს მიმოვიხილავთ სტუმართან ერთად. ელიკო უკვე ხაზია, როგორც ვიცით. გამარჯობა ელიკო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწყობთ. სამშვიდობისა ელიკო, მადლობა კიდევ ერთხელ და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე უნდა ვისაუბროთ. იმ საკითხზე, რაც თვითონ ჩვენ ქალაქის აწუხებს, თუმცა დასაწყისში ჩვენ სამშვიდობო პოლიტიკა უნდა მიმოვიხილოთ და ბოლო განცხადება აუცილებლად უნდა კითხოთ ოკუპირებულ ცხინვალში განახლებული დისკუსიის შესახებ, რუსეთთან გაერთიანების შესახებ. თქვენ რას ფიქრობთ აღნიშნულ დისკუსიასთან დაკავშირებით და ეს საკითხი აქტუალური სწორედ ამ პროცესში, ამ მოვლების ფონზე რატომ გახდა? ხო, სწორედ აღნიშნეთ თქვენ, რომ ეს არ არის ახალი, პრინციპში მოხდა თემის ხელახლა განახლება და ჩვენ ვლოწლებია ხშირად ვსმენია დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან მათი სურვილი გაერთიანებულიყვნენ რუსეთთან, თუმცა ყოველთვის ამ განცხადებების შემდეგ არ იყო ხოლმე პასუხი რუსული მხრიდან და პრინციპში ყველამ ვიცოდით, რომ სამხრეთ ოსეთში სურვილი იყო და ისინი აფხაზეთისგან განსხვავებით ნაკლებად ხედავდნენ საკუთარ თავს, როგორც თქვათ, რაღაც დამოუკიდებელ ერთეულს.
ის თუ რატო გახდა დღეს ისევ აქტუალური ეს საკითხი, შეიძლება რამოდენიმე მიზეზი აქვს. ერთ-ერთი ეს არის მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნები, მეორე ეს რა თქმა უნდა შეიძლება უკავშირდებოდეს იმას, რომ რუსული მხრიდან გაჟღერდა რომ იმ დონაციას ბიუჯეტში, რასაც ისინი ყოველწლიურად აძლევენ აფხაზურ და ოსურ დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს აღარ გადაერიცხებას და წლებთან ერთად ეს შემცირდება. ბუნებრივია, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულიად რესურსის გარეშე რჩებიან და შეიძლება ესეც იყო ერთ-ერთი მოტივაცია, რატომაც განაახლეს ამაზე საუბარი. თუმცა ასევე დამატებით შეიძლება ითქვას, რომ ამჯერად რუსული მხრიდანაც მხარდაჭერა პოვა ამ ინიციატივამ, რაც იმაზე გვაფიქრებინებს, რომ შესაძლებელია უკრაინის მოვლენების ფონზე რუსეთმა გადაწყვიტოს, რომ ეხა არის სწორედ ის დრო, როცა ღირს ამ გადაწყვეტილების მიღება. მოკლედ მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს, თუმცა ერთი რამ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ასევე ჩვენს კოლეგებთან, ვიცით რა ცხინვალში არსებული განწყობები, ესე ვერ ვიტყვით, რომ ცალსახა ყველა ბედნიერია იმით, რომ ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. თუმცა ესმით რა, რომ დამოკიდებლობის რაღაც რესურსი არ გააჩნიათ, ხო, ეს მათი ერთ-ერთი გამოსავლად ხედავენ ამას, რომ ეს იქნებოდა მათი ეკონომიური, რაღაც სოციალური კეთილდღეობისათვის ერთ-ერთი ესეთი წინგადადგმული ნაბიჯი. დიახელიკო, თქვენ წლებია უკვე ამ მიმართულებით მუშაობთ და სწორედ სამშვიდობო პოლიტიკის მნიშვნელობის შესახებ უნდა გავაგრძელოთ ერთგვარად საუბარი. რატომ არის კონფლიქტის სამშვიდობო გზების უალტერნატობის შესახებ? როგორია თქვენი პოზიცია საკითხთან მიმართებით? იცით ასევე განწყობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რისი თქმა შეგვიძლია ამ ეტაპისთვის, რატომ არის ეს გზა გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი და როგორია განწყობები ადგილზე? ჩემი პოზიცია ცალსახა არის. მე მიმაჩნია, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს და ნებისმიერ შემთხვევაში ერთადერთი გზა, რითიც ჩვენ შეგვიძლია კონფლიქტების მოგვარება, ამ მიმართულებით რაღაც პროგრესის მიღწევა, ეს არის მხოლოდ სამშვიდობო მიმართულება. საქართველოს პრინციპში ქართულ მხარეს არაერთხელ განაცხადა ამის შესახებ, რომ მხოლოდ მშვიდობიან გზას ვირჩევთ კონფლიქტების მოსაგვარებლად. მათ შორის თავის დროზე პრეზიდენტის განცხადება იყო, პარლამენტის მიერ იყო დამოწმებული, თუმცა მიუხედავად ამისა აფხაზეთში და ოსეთში მუდმივად იყო შიში იმისა, რომ ქართველები რაღაც ერთხელ შეიძლება რაღაც რევანშისტული განწყობებით რაღაც მოუბრუნდნენ და ისევ ომი იყოს. ეს შიში 2008 წლამდე იყო უფრო ძლიერი, 2008 წლის შემდეგ, მას შემდეგ, რაც რუსული ბაზები განთავსდა ამ ტერიტორიაზე, თითქოს ნაკლები იყო, თუმცა მუდმივად ეს განხილვის თემა იყო. მით უმეტეს, რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს საზოგადოებები გარკვეულწილად ტრავმირებული საზოგადოებებია და ეს ასევე რაღაც მტრის ხატი შიდა პოლიტიკური რაღაც მიზნებისთვისაც იყო ხოლმე გამოყენებული. დღეს აი ისევ ძალიან აქტუალური გახდა ომის საფრთხეები. მათ შორის ყარაბახის მოვლენების დროსაც იყო ეს შიშის განცდა და დღეს უკრაინის მოვლენების ფონზე ეს შიში კიდევ უფრო გაზრდილია. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? ალბათ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ცალხასაცხადა მკაფიოთ და არაერთხელ უნდა განვაცხადოთ, რომ როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები ჩვენს ირგვლივ, ჩვენ არ ვაპირებთ ძალისმიერი გზით ტერიტორიების დაბრუნებას, რადგან ჩვენთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო, კონფლიქტის მეორე მხარეს არიან ადამიანები, ვინც ჩვენთვის ძვირფასი არიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არაერთგზით დავაფიქსიროთ და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს საზოგადოებრივი კონსენსუსი. არა მხოლოდ ხელისუფლების ან კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხრიდან, არამედ საზოგადოების მხრიდანაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორი მესიჯები იქნას გაგზავნილი მეორე მხარეს, რადგან თუ ჩვენ დობის აღდგენაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ოდესმე უნდა შევძლოთ მშვიდობიანი თანაცხოვრება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთის არ გვეშინოდეს, ერთმანეთთან საუბარი შეგვეძლოს, ერთმანეთთან კომუნიკაცია შეგვეძლოს და ყოველდღიურად უნდა შევეცადოთ, რომ აი ეს უსაფრთხოების განცდა შევუქმნათ ერთმანეთს, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ რა თქმა უნდა ჩვენ მხარესაც უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს და ამაზე უფრო აქტიურად უნდა ვისაუბროთ. დიახ, ელიკო, თქვენ არაერთი კვლევისათვის სამუშაო შეხვედრების ფარგლებში ქონიათ ურთიერთობა დევნილებთან,
და საინტერესოა თქვათ მათი ხედვა როგორია, თუნდაც საკუთარ სახლებში დაბრუნების, როგორ უყურებენ ისინი ამ პროცესს, გასაგებია ჩვენ თანხმობთ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს სამშვიდობო მოლაპარაკების ფონზე, თუმცა მათი მოლოდინები რა არის, რა გზები წარმოუდგენიათ მათ საკუთარ სახლებში დაბრუნება ამ შემთხვევაში. ბუნებრივია დევნილები არის ის ჯგუფი, რომელსაც ყველაზე მეტი ლეგიტიმაცია, ალბათ გარკვეულწილად და დიდი მოტივაციაც ამ თემის მიმართულებით იყვნენ ჩართულები. წლების მანძილზე დევნილები განიხილებოდნენ როგორც რაღაც შედარებით აგრესიული ჯგუფი და იგივე თქვათ კონფლიქტის მეორე მხარეს მყოფი ადამიანებისთვისაც ესეთი რაღაც განცდა იყო ხოლმე, რომ რაღაც ყველაფრის ფასად სახლში დაბრუნების რაღაცა სრულის მქონე ჯგუფია. რეალობაში კი მე ძალიან ბევრს მუშაობ დევნილებთან, თავადაც დევნილი ვარ და შემიძლია გითხრათ, რომ დევნილები არიან სრულად სამშვიდობოდ განწყობილები, ვინ და სწორედ დევნილებმა იციან, რა რთული გზა გამოიარეს და რა მძიმე შედეგები მოაქვს შეარაღებულ დაპირისპირებას, კონფლიქტს და ამიტომ ჩემი დაკვირვებით შემიძლია გითხრათ, რომ თამამად გითხრათ, რომ დევნილთა სრული უმრავლესობა სწორედ სამშვიდობო გზებს ეწევს და ამ მხრივ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ მნიშვნელოვანია ამ დევნილების რესურსი კიდევ უფრო გავააქტიუროთ დობის აღდგენის პროცესში, მშვიდობის მშენებლობის პროცესში, რადგან ეს ადამიანები არიან უნიკალური რესურსის მატარებელი, უნიკალური ინფორმაციის მატარებლები და ნამდვილად სამშვიდობოდ განწყობილი, რაც მთავარია. მე ვერ ხედავ და მიმაჩნია, რომ ეხა შეიძლება ერთეული შემთხვევები არის, თუმცა თუ ეს როგორც ჯგუფზე საუბრობთ, დევნილები ნამდვილად არ არიან განწყობილი რაღაც რევანშისტულად და არ აქვთ სურვილი, რომ რაღაც ძალისმიერი გზით მოხდეს ამ პრობლემის გადაჭრა და მოგვარება. მათი სურვილი თუნდაც საკუთარ სახლებში დაბრუნების ბუნებრივია, თუმცა ეს არ არის, რომ ნებისმიერ ფასად უნდათ, რომ ეს მოხდეს. ელიკო, აუცილებლად უნდა გკითხოთ, შიშზე და უსაფრთხოების განცდაზე საუბრობდით წაღან, აღნიშნეთ, რომ შიში იმატებს მიმდინარე ომის პარალელურად თუ სხვადასხვა კონფლიქტის პარალელურად და მნიშვნელოვანია, რომ იყოს ერთგვარი უსაფრთხოების გარანტია და განცდა ჩვენი მხრიდან. შესაბამისად, საინტერესოა თქვენ როგორ შეაფასებდით სახელმწიფოს ხედვას და იმ გზავნილებს, რაც დღეს არის ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და როგორი გზავნილები უნდა იყოს, რეალურად როგორი მესიჯები, განწყობები არის სასურველი, რომ გაიშღარდეს უფრო ხშირად. კი ბატონო, მადლობა. სანამ თვითონ მესიჯებზე გადავიდა და უნდა ვთქვა, რომ აი შიში რაზეც საუბრობდით, შეიძლება ითქვას, რომ ორმხრივია. ეს დღეები მომიწია და მათ შორის ვიყავი გამყოფ ხაზის გასწვლივ მცხოვრებ ადამიანებთან და მათაც საუბრობთ ეს შიში და სამწუხაროდ რაღაცა თამდევი გახდა ჩვენი ცხოვრების ნაწილი ეს შიში. რაც შეეხება მესიჯებს ჩვენ ზუსტად ერთი კვირის წინ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა, სამოქალაქო აქტივისტებმა, ვინც ამ თემაზე ვმუშაობთ, ერთობლივი მიმართვაც გავავრცელეთ, სადაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ხელისუფლების მხრიდან განსაკუთრებით კაფიოდ დაფიქსირდეს ის, რომ ჩვენ მხოლოდ სამშვიდობო გზებს ვეძებთ და არანაირ ძალისმიერ გზებს და ამავე დროს დაფიქსირდეს ჩვენი მზაობა ხარი დავუჭიროთ იმ ადამიანებს ეკონომიური სირთულეების დაძლევაში, სხვადასხვა სირთულეების დაძლევაში, რაც სავარაუდოდ და დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში დაუდგებათ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს სხვადასხვა მიზეზების გამო. უნდა ითქვას, რომ რამოდენიმე პიროვნებისგან, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან გაჟღობდა ნამდვილად, რომ ისინი დაადასტურეს, რომ არიან ამ მიმართულების მხარდამჭერები, თუმცა მგონია, რომ კიდევ და კიდევ არაერთხელ სხვადასხვა ტრიბუნებიდან ჩვენ ხაზზე უნდა გავუსვათ ამას, რადგან როგორც თქვი, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ერთი მხრივ, რომ ეს იყოს ძალიან კარგი. დიახ, ელიკო, მნიშვნელოვანია ასევე ისიც თქვა, რომ სწორედ ზალკალიანის განცხადებაც ვიხილეთ ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელმაც ძალიან კონკრეტულად თქვა, რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მშვიდობის და მოლაპარაკების გზით განვიხილავთ. თქვა, ამ შემთხვევაში ოკუპირებულ ტერიტორიასთან მიმართებაში რა დამოკიდებულება გვექნება და გამორიცხულია ნებისმიერ ტიპის სამხედრო დაპირისპირება, რაც თავის მხრივ მნიშვნელოვანია, როგორც აი ჩვენი საუბრის ერთადი თემაც იყო. ხო, რა თქმა უნდა, მშვიდობის სამშვიდობო პოლიტიკა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენს საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ, მშვიდობას გისურვებთ. ელიკო ბენდელიანი, მშვიდობისა და კონფლიქტების მკვლევარი იყო ჰეშთეგის სტუმარი. მადლობა ელიკო, ნახვამდის.
და ეს იყო დღეს გადაცემის ბოლო ჰეშთეგი. დაუბრუნდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათ 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. კარგად ზანდებათ. ნახვამდის.